ჰოლანდიიდან ჩამოვიტანე, ძალიან მაგარია რა. ხო, რა ვიცი აბა. აბა, ეხა გამორიცხულია ეგ მე მაგას არ ვეწევი, არ მოვწევ და ის მეორედ არ მითხრათ ეგ, კარგია? აუ წყალი საიდან ძმურად, ჰა? ბაბუა შენის ოთახში იდო. თავი თავთან ღვინო ცუდებს. მოიცადეთ ხალხო, ვიღაცა მოდის უკვე ეხლა, მაგ დადის ეს ხალხი და სირცხვილია. კარგი, მოდი. ის ხო არ მოდის თვითონ? ძალიან მეტყობა რომ ეს მოწეული რომ აქ. კი, თვალები გაქვს ჩაწითლებული. მე? შენ ისე გეტყობა მოწეული რო ხარ, რომ თავიც წითელი გაქვს. ლაშა გაიღვიძე, ლაშა. ლაშა გაიღვიძე, გიორგის ბაბუა აღარ არის, ლაშა გაიღვიძე. ვაი! ბესო ხარ თუ ბობი ხარ თუ რა რაც ხარ რა რა დაუტყრათ იმ ხალხს ეხლა სამ ცოცხალს შეგვაბარეს ერთი ბიცვალებული და დავკარგეთ რა. რას ქვია დავკარგეთ, რეებს ლაპარაკობთ ხე. იქნება არ იყო ძალიან მკვდარი რა. გამარჯვებულო გამოდი. გამარჯვებულო რა. ბიცვალებულო გამოდი. მე ვიცი რაშიც არის. მივხვდი ეხლა რაც ხდება. რა ხდება? რა და წუხელი ისე ვიცინოდით რომ ეტყობა შეწუხდა კაცი და წავიდა დაიღალა. მაინც გონია რომ შორს ვერ წავიდოდა. და რა იცი? რას ქვია რა ვიცი კაცო 108 წლის არის თან მკვდარი რა გჭირს? არ ვიცი რა, რა ვიფიქრო აღარ ვიცი კაცო, რა ვიფიქრო აღარ ვიცი რა ვიფიქრო თუ წავიდა წავიდა, კარგი, მაგრამ ეს კუბოს წაღება რაღა იყო ეგ რა. მოვიფიქრე. გამოვიფიქრე. მობილურის ნომერი გავიგო, დაურეკოთ და გვეტყვი სად არის, ჰა? რა გიორგის რა უთხრათ რა გიორგის რა უთხრათ კაცო, ეხა რა გამო ისე დათარსულია ეგ ბიჭი. ეგ ბიჭი არის დათარსული, ქორწილი და პატარძალი გაექცა, გელეხი და მიცვალებული.